ჯერ 113-ით შეკითხო ფორტუნასთან და ხართ ამ გუბასო ხართ? მე მგონი კი. მე ასე ვფიქრობ, რომელ ქალაქში გიყვართ გაღვიძება? ნიუ-იორკში. და ოკეანეს რო უყურებ. რა ზედმეტ სახავ გეძახნე სკოლაში? ო ნუცი. ნუცი, ბეჭდავს. არა ნუცი. დედასთან თქვენს ურთიერთობას როგორ აწყობთ? მე უტკბილეს და უგემრიელეს და აი რაღაც არაჩვეულებს ყველაზე კარგს რაც კი შეიძლება ვთქვა. ხვალინდელი დღის გემოს შეიძლება წავთ? აა ყოველთვის. ღამე ვაწყობ, მაგრამ არაფერი არ სრულდება, ამიტომ რაღაცა ღმერთს მივანდობ ხოლმე იდო. ყველაზე მეტად თქვენს ცხოვრებაში რას აფასებთ? ადამიანობას. რომელი მაგნე ჩვენისგან გათავისუფლდებოდით ახლა? ლოტობისგან. რომისგანაც ვერ გათავისუფლდი? არა, მაგრამ უყარს დალევა და მე ვსუქთები. ო, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა. ხო. ეხლა მითხარით, ან შემისრულეთ სიმღერა, რომელსაც არასდროს იმღერებთ. უიმე, აი ესეთი რაღაც საშინელება. Ковыляй потихонечку, заросли твои ноженьки. Рагаца убедуреба, ра, ра, на шанси ара. Ай, кэмс, магас арвим гэрэвти арасонтэ. Листвис упархат адамиэнэпс. Раз юмориствис алба, да и сим субукиствис, рогорит свар. Субуки адамиэнэ, вар силоп ар давгрузу, ар чеми тави, ар цва, да, ра, вици. Алба, така, еда. Чо, смоди тамаши, რა თქმა უნდა, მამის გარდაცვალება. რომელია მამაკაცის ყველაზე საძულველი თვისება თქვენთვის? ძუნწობა. ძუნწობა. აჰა. და აქ კიდევ ერთი კითხვა, ფულთან დაკავშირებით, მაშინ ხარჯველი ხართ თუ ხელმომჭირნე? უფ, ხარჯველი. კი, კი, მაგარი ხარჯველი ვარ. ყველაზე მეტს რა დროსტარებაში რაში დავხარჯავ? რესტორანი, სასმელი, კლუბი, პაესტკა, რაღაცა, ყველაფერი რა, აი ყველაფერი, მაგრამ იყარს. კაი კაცობას. როგორაც თამაშა. რო იყოს გულხვი, ერთგული, ძლიერი, მამაცი, ჯიგარი, კაცი რა, ადამიანი რა პირველ რიგში. რო ხალს მოუნდეს იმასთან ყოფნა და არ შეეშინდეს და გვერდით რო იქნება ეცოდნება რომ აი მაგარი კაცი ყავს გვერდით. ყველაზე დიდი პროფესიონალი თქვენი აზრით რომ საქმეში? სცენაზე რა თქმა უნდა. გახსოვთ პირველად ვინ შეგიყვარდათ და რა ასაკში? არ გეტყვი ვინ შემიყვარდა, მახსოვს თექსმეტის ასაკში. დაგმიმალეთ ესე. კი. სოციალურ ქსელში ყველაზე ხშირად რას ნახავთ? უიმე აი რაღაცა ნიუსებს რა ამბებს, ახალ ამბებს. ვინ იქნებოდით წინა ცხოვრებაში? კაცი მშენებელი, აუცილებლად. Ну, იმიტომ რომ იცი, ჯერ მითხეს ადრე რომ კაცი ვიყავი და რაღაცა ის ვიყავი, იმებს ვაშენებდი, გემებს და რაღაცა ამბებს და 20 ბავშვმა კიდე გავაჩი, არა, გავაჩინა ბიჭი მინდოდა რომ შენებელი იყოს რა, ძალიან მაგრამ მომწონს აი აშე. ესე ჩემი აშენებელი. ალტრუისტი ხარ თუ ეგოისტი? Ну ицი რა არის ხა, ყველა ადამიანები ვართ ეგოისტები და ალტრუისტები რომ ვიყო სამყარო გადარჩება და მაგა კარგად ვიცხოვრებ. ვცდილობ რომ ვიყო ალტრუისტი. შაუმა კატამ რომ გადაგირბინოთ გზაზე, რა რეაქცია? დახურულ სივრცეში მოხვედრის გეშინია? არა. ყველაზე უცნაური კომპლიმენტი რომელიც თქვენთვის უთქვამთ? მახსოვს, სცენიდან ჩამოვედით და ჟურნალისტების ჯგუფი იყო და ერთი გამოვენთო რუსეთში ჟურნალისტკა პატარა ისეთი გოგო და ვერ შეიკავა თავი. ცუდად კი არ უთქია, მაგრამ მე ისეთი დიდი ხარ და ისეთი ლამაზი და ცხოვრობაში რა უბედურება პატარა და სიმახინჯე ხარო ლამაზი და ისეთ სიცილა უთლა იმასაც მეც. მე ბოდიში მომიხადა, მაგრამ მე არ მინდოდა მე მის თქმა, მაგრამ ნუ ეგრე თქვა რა. ძალიან ძლობიანი ყოფილა, ვერ დაუკარგავთ ისებას. ნიუტებს ხშირად კარგავთ? არასოდეს. როდის იგივებით? სულ ყოველთვის. აი მაგალითად რა სიტუაციაში? Ну а რაღაცა რა ჩამივარდა, რაღაცა ბარდავასხი სწორედ საჭმელი პური გადავარდა, რაღაცა ყველაფერზე რაღაცა ამბავში, სუ მაგ ხოლმე რა. სიყვარული და სიძულვილამდე ერთი ნაბიჯი თუ გადაგიდგამთ? უჰ, არასოდეს. არავინ არასდროს შეგდებია? არა, არა, არასოდეს. არა. რას მიჩნევთ საკუთარი ცხოვრების თავად მიღწევად? ბევრ რაღაცას, მაგრამ ყველაზე დიდი მიღწევა ალბათ 42 წლის ასაკში შვილი რო გავაჩინე. ნიკუშა.
სირცხვილის გრძნობა ადამიანს ბევრი საინტერესო გამოცდილების მიღებაში ხელს უშლის. პირიქით ეხმარება სირცხვილის გრძნობა, როცა გაქვს და რაღაცის შეგრძნობა, შენ თავთან მე რაი ადამიანი ხდები, იმიტომ რომ აფასებ იმას, აანალიზებ. და ცხვენია და აღარ გინდა გააკეთო. რომელია ყველაზე სერიოზული თემა, რაზე ხომ არ შეიძლება თქვენი აზრით? არ უნდა დასცინო რა ადამიანს რა. აი პატარას როცა რაღაცა იმ დღეს შემშულს რაღაცას დავცინე და ისე გაუტყდა, გავარდა, ჩავა კუთხეში დადგა და მივხვდი შევა დაკომპლექსე და არ უნდა დასცინო არასდროს ადამიანს. რომელ სუპერძალას შეიძლებათ სიამონებით? სპაიდერმენი გავხატებოდი, მენი არა, სპაიდერვუმენი ესეთი, აი რომ. მეგობრობაში ყველაზე მეტად რას ახასებ? ერთგულებას. ყველა დამეჩვი ერთგულებას ყველგან ყველაფერი, მეგობრობის სინონიმი და ამ აღმსნელი რაღაცა. ამბავი არის ერთგულება. ჭიქა ნახევრად სავსე თუ ნახევრად სარიელი? რა ვიცი, სავსე უფრო. მამაკაცის სექსუალურობას რა განსაზღვრავს თქვენი აზრით? ჭკუა, ინტელექტი, სიმდიდრე, სხვადასხვა პარამეტრის ზომები და ასე შემდეგ. რომელია თქვენი საყვარელი ცეკვა? ხუთი. ბოლოს მინდა კითხოთ, რა კითხვას დაუსვამდით საკუთარ თავს? საკუთარ თავს, რატო ვცხოვრობ ვაფშე, რატო გავჩთე ამ დედამიწაზე და რატო მოვედი და რატო ვცხოვრობ აქ? და რა პასუხი გაქვს? ის რომ ადამიანი გავხდე და ამ ცხოველის ხეულიდან რაღაც შეგრძნება შევიგრძნო სულის ჭეშმარიტების და აღარ მეშინოდე სიკვდილეს. მადლობა. გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიდა.